ამ რეგლამენტში ბატონი ირაკლი ზარქოა მოემზადება ბატონი დავით კირკიტაძე. ერთელი დიდი მადლობა გილოცავთ ყველა საგაზაფხულო სესიის დაწყებას. სიმართლე გითხრა ცოტა იმედი მქონდა რომ რადიკალური ოპოზიცია რომ შემოვიდა დარბაზში ცოტა აქცენტირებას გააკეთებდა ოდნა მაინც სიმართლენარევ თემებზე. დღეს ახლა ხაბემ საერთოდ რეკორდი მოხსნა სიცრუეში, სიცრუის ტირაჟირებაში. ისე გამაოცა რომ აგერ კითხე კაპტოელისოს გაოგნებული მიყურებდა. მე თქვი დღეს 1 აპრილი ხო არ არის, მე არა 1 თებერვალი არის. ანუ რეალობა რა არის? ეხა აქ თქვა ვაჟბატონმა ხაბეშუნმა რომ სატრანსპორტო პოლიტიკის შედეგადო გაიზარდა ტარიფებიო. მეგობრებო, აი ეს ახლა აი ცინიკოსი რომ ამბობს დღეს მისი პარტიული ტელევიზიას დარბოდა მეტროებში და ეუბნებოდა ხალხს რომ აიო თქვენო თვეში 150 ლარათო მზათხარ თუ არა პენსიონერს მიეჭრენ რომ გადაიხადოს სინამდვილე როგორ არის. ანუ ჩვენ სატრანსპორტო პოლიტიკა რომელიც დაავანოსა ჯერ კიდევ რამდენიმე წლის წინ ბოლომდე მიყვანა კახიკალაძემ და მერია საკრებულოსთან ერთად და დღეს ვერც ერთ ყვითელ მარშრუტკას თუ ავტობუსს ვერ ნახავთ რომელიც მათი სიმბოლო იყო. ეს სიმბოლო იყო ნაციონალური მოძრაობის. დღეს გვაქვს სისტემა შექმნილი სადაც უსინათლოები, სკოლის მოსწავლეები, პენსიონერები, სოცდაუცველები, შეშემოპირები, ყველა შეღავს ზოგი უფასო დადის ზოგი ათეთრიანი ტარიფით. ხოლო მათთვის, ვისაც ყოველთვის სარგებლობს, დავამატეთ კიდევ რომ ლურჯ მარშრუტკებში შეეძლებათ საშუალება, რომ აი თავიანთი მეტრომანები ძველი თუ ახალი არ აქვს მნიშვნელობა, უფასოდ, ანუ ერთხელ რო გადაიხდიან, იმით მთელი 90 წუთის განმავლობაში ისარგებლონ. და თვეში ეს ეს 40 ლარი, იქ არის დღეში 1 ლარი, სამ დღეში და ასე ტარიფებია. დღეს მიეჭრენ მოსახლეობას და უბნეუნდნენ 150 ლარად თვეში ხარ თუ არა. ანუ მცდელობა რომ საზოგადოება შეცდომას შეიყვანონ. მეორე თემა რაც წამოიწყო, უტიფრობა ნახეთ რა, როგორ გრძელდება. გამოვიდა და აი რო გაზარდეთო ტარიფებიო, დღესო ხალხს ან უჭირთო. არა და ან ვინმე მუთხარით იმ პარტიაში არ ხართ ადეკვატური, რომელიმე არ დარჩიკაც, რომ პრემიერის გადაწყვეტილებით გაზრდილი ტარიფი შუქზე სუბსიდირებულია მთელი წლის განმავლობაში. ანუ მილიონზე მეტ ჩვენს მოქალაქეს შეეხო, ვინც ყველაზე მეტად არის შეჭირვებული. ეს გადაეცით ამ ადამიანს, ან უმალავთ, ან ძალიან ისე გამოყავთ რა, თლად ეგეთი იც არ არის, ჩვენ ბიჭი ჩას ზოგჯერ. მესამე მიმართულება. აკო ტყეო გადასცესო. ტყეო აჩუქესო და დროში აერია ეთყობა. მოიკითხე აბა შენი ბელადი როგორ გადასცემდა ერთ ლარად? ხან როგორ ჩუქნიდა ხოლმე თავის პარტიულ მუშაკებს, ხან ტერორისტვის, ხან რაღაც პარტიული დავალების კარგად ჩასრულებისთვის ბრჭყალებში. როგორ ჩუქნიდა? აქ საუბარია ღია საჯარო აუქციონზე მოვლა პატრონობით გადაცემაზე. ამაზე საუბარი. მეოთხე ტყუილი კიდე რას თქვა და საერთოდ აი რეკორდი მოხსნა. 8 სართულიან კორპუსი ააშენაო, კალაძე მისცაო. დიახ ეს პრობლემა არის, 8 სართულიან კორპუსი რომელიც დაჭდა. ხაბე, მოდი აგერ მოგცემ, აი, ჯიგარო. აი შე რომ მუშაობდი მერიაში, სადაც ხელფასთან ერთად პრემიას დანამაციღებდი, შენმა მერმა უგულავამ გადასცა ეს მიწა 366 კვადრატი 580 და დიახ 2010 წელს გაყიდა რეკრეაციული ზონა. ეხა გამოდი და თქვი სიმართლე. აგერ გადმოგცემ, თუ მე ტყუილი ვთქვი, მაშინ ბოდიც მოიხდი და წავალ პოლიტიკი, თუ არ და შენ ადექი და წადი პოლიტიკიდან. შენ მასხარა შენა. ასე რომ არ შეგარჩენ არც ერთ ტყუილს და ბოლოს რაც თქვა კიდე მოიტყუა თითქოს აი ჩვენო ესო კაცო, ვიცავთო, ხმალამოღებით ვიცავთო. გენერალურ გეგმა რაც მაიაბითაძემ სწორი თქვა. სატყეო ზონა საერთოდ გამქრალი ქონდათ. 128 ჰექტარი დაუბრუნეთ თბილისელებს. 5000 კვადრატამდე დაუბრუნეთ ჩვენ რეკრეაციული ზონა, მათ შორის რომელიც 5 მილიონი კვადრატი დაემატა იმ რეკრეაციულ ზონას. ეს არის სიმართლე და ბიჭო, ცოტა მოდი ადეკვატურობაში რა. თორე ის ენდია ის კლება პოზიტიურად რო არის განწყობილი თქვენ სიმართლე, ისიც კი გიწევთ ხო, ხედავთ რომ მილევად რეჟიმში ხართ გადასული რა. ხო და ჩემი თხოვნა, მაინც გულიმწყლებ 4 წელი საკრებულოში იყავი, არაფერს არ აკეთებდი, მაგრამ აი ესეთი ტყუილების იმით იყავი ცნობილი, მაგრამ აქ ცოტა ადეკვატურობასთან იყავი. ეს შემიძლია ეხლავე გადმოგცე, თუ პრესას გადავცე. აი ეს 8 სართულიანი კორპუსი რაც შენ ახსენე, ამაზე მინდა გითხრათ რომ დაჯარიმებულია 17 ჯერ ზუსტად მერის მხრიდან ეს ბერკეტი ქონდა იმ შემთხვევაში, იმ მოცემულობაში მერია შემდეგ გადა მადლობა. მადლობა ბატონი რაკლი. ბატონი
David Kirkitadze, Moemzadeva, Batoni Nikam.